ქართული ეკონომიკა დანგრევის ზღვარზეა. სახელმწიფოებრიობა ეგეს უფსკრულის პირას დგას. სასამართლო ეგ საერთოდ რომ არსებობს, მაგაზეც მადლობა ვთქვათ. სწორედ ასე უყურებენ ცხოვრებას პესიმისტურად განწყობილი ადამიანები და არ გაბედოთ და ქართული იუმორზე მაინც არ გკითხოთ არაფერი, თორემ კარგს ვერაფერს მოისმენთ. ზემოთ ჩამოთვლილებისა რა გითხრათ, მაგრამ იუმორის გადასარჩენად გიორგი აფციაური 23 თებერვალს ფილარმონიაში ერთი იუმორისტის კონცერტს გამართავს. რადგანაც ქვია ამ პროექტს ერთი იუმორისტის კონცერტი, გარდა იმისა, რომ ახალგაზრდები გამოდიან, ახალგაზრდა, ვთქვათ, მხიართა საზიანთა გუნდები და მომღერლები, გვაქვს კონცერტში რამდენიმე ბევრი ნომერი ერთი იუმორისტის. ეს ერთი იუმორისტი აკეთებს, რამდენი ტრიბუნაც არის, ხედავთ, დაახლოებით აქ არის 10 ტრიბუნა. შესაბამისად კონცერტზე ამ 10 ტრიბუნასთან იდგება 10 პოლიტიკოსის პაროდისტი. ოღონდ ეს 10 პოლიტიკოსი იქნება ერთი იუმორისტი. და გარდა ამისა იქნება ჩართვა სხვა პოლიტიკოსების, ისიც იქნება ერთი იუმორისტი. გიორგისთან ერთად ფილარმონიის სცენაზე სალიდა ჩუბინიძე, თესეუს და სეუს მხიარულთა და საზრიანთა ნაკრები გუნდები, ჯგუფი პომადა და ბევრი სხვა მონაწილე გამოჩნდება. მე სატირისტული მონოლოგი იქნება, თქვათ, პოლიტიკური იუმორი, იქნება არაპოლიტიკური, მაგალითად სექსი არ ამგონია რომ პოლიტიკური იყოს, ხალხ ადამიანს შეიძლება დარბაზში ვეხუმროთ. ესეთი რაღაცები კეთდება ხოლმე, თქვათ, სხვადასხვა ქვეყნებში, მაგრამ ანუ უშუალოდ ეს პროექტი რაც არის, უშუალოდ ეს ჩვენი მოფიქრებულია შემოქმედებით ჯგუფ სხვების და მე არა საქართველოში დავამთავრე უნივერსიტეტი და აქედან გამომდინარე ძალიან კარგი after party გქონდა და ასე შემდეგ თავის ფორმებით და რაღაცეებით და რავი გართობა იუმორით რა თქმა უნდა წინ ვართ. ბაშანოშკების რემიქსი გვაქვს და ალბათ მოეწონება ახალი ვერსია, ამ ახალი ვერსიის საკონცერტო პრემიერა მოხდება სწორედ აი ამ შოუში ფილარმონიაში 23-ში. 23 თებერვალს ფილარმონიაში ერთობ მრავალფეროვანი და მხიარული მონაწილეები გელოდებიან. მრავალრიცხოვანი გამოსვლებით, აქტუალურ პრობლემებზე შექმნილი ხუმრობებით და რაც მთავარია დატვირთული მუსიკალური ნომრებით. ძალიან ბევრი უყურებს არა ხარისხიან იუმორს, ძალიან ცუდი ხარისხიანი იუმორი აკლია სტუდენტებსა, ზოგადად სტუდენტებს კი არა. საზოგადოებას. საერთოდ არ მიგონება არც ერთ კონცერტს, არავით არა ფორმატს არ ექვემდებარება, ჩვენ მხოლოდ ჩვენი ფორმატი შევქმენით. ეს არის თესეუ და სეუს მხიარულთა და საზრიანთა კლუბის ნაკრებები. ჩვენ სეუს სტუდენტები ვართ. კი, ძალიან ვიღლებით. ძალიან დიდი ენერგიასაც მოითხოვს, ძალიან დიდი დატვირთვა, მაგრამ ვერთობით კიდევაც. ეს ყველაზე მეტად ეს მადგება და ქულებიც შესაბამისად მოდის და მოდის. ამოჩემებული ლექტორი ვინ გყავს? ამოჩემებული არა, ყველა თვითონ მიჩემებენ. ძალიან ისეთი ვარ, აქტუალური ვარ მაშინ ლექტორებთან ურთიერთობაში. რა ვიცი, რაც ხდება ძალიან მაგარია, ძალიან საინტერესოა და ძალიან კარგია რომ სტუდენტები ჩართულები არიან უშუალოდ ამ ყველაფერში. სერიოზული ნომერი მაქვს 2 და იუმორისტული გვაქვს ჯგუფი პომადა, ძალიან ლამაზ და მაგარი გოგოები, რომელთან ერთადაც მღერი ვარ სიმღერას და არის კიდე რაღაც პატარა სკეჩები. ახალ ცხოვრებას ვიწყებ დღეიდან, სტუდენტი ვარ და ამაზე მღერი ვარ. და მერია იქ მთელი რიგი პრობლემები, რაც სტუდენტებს იარუნება ვიცით, მაგრამ სექსი თუ ვიცით რა არის, რას ნიშნავს? სექსი ვიცით რა? თუ კი ვერცვლის სიტუაციას შეცვალე დამოკიდებულებაო. თუ ამ მოწოდებას დავუჯერებთ, ყველაზე მომგებიანი სწორედ იმ პრობლემებზე სიცილია, რომლებიც გვაქვს. 23-ში კი ფილარმონიის სცენაზე სწორედ ყველაზე აქტუალურ და ყველასათვის ნაცნობ თემებზე ახალგაზრდა იუმორისტები იხუმრებენ და თქვენი განწყობილების საგრძნობლად გამოკეთებასაც მშვენივრად მოახერხებენ.